უკრაინა ცეცხლის შეწყვეტას დათანხმდა. დონალდ ტრამპი ვოლოდიმირ ზელენსკის თეთრ სახლში კვლავ იწვევს. ამ შედეგით დასრულდა საუდის არაბეთში გამართული მოლაპარაკებები. ახლა მთელი მსოფლიო ელოდება დათანხმდება თუ არა პირობებს კრემლი. ფიქრობ დიდი განსხვავებაა ოვალურ კაბინეტში ბოლო ვიზიტსა და ამ შეხვედრას შორის, სადაც ცეცხლის სრულ შეწყვეტაზე შეთანხმდნენ. უკრაინა ამას დათანხმდა. იმედი მაქვს, რომ დათანხმდება რუსეთიც. ცეცხლის შეწყვეტა მნიშვნელოვანია, თუ ჩვენ დავარწმუნებთ რუსეთს იგივე გააკეთოს, ეს შესანიშნავი იქნება. თუ ვერა, მაშინ სისხლის ზღვრა გაგრძელდება. დეტალებზე ღიად არ ვისაუბრებ, ტერიტორიების საკითხს შევეხეთ. ვიტყვი, რომ სამშვიდობო ზავისას ვერცერთი მხარე ვერ მიაღწევს სასურველის მაქსიმუმს. ვიმედოვნებ, რომ რუსეთი დათანხმდება უარის შემთხვევაში ნათელი ხდება მათი რეალური მიზნები. მოსკოვი გათავისუფლებულ ტერიტორიებზე მოქალაქეების დამაზიანებელ გადაწყვეტილებას არ მიიღებს. რაც შეეხება სამშვიდობოებს, არ მივესალმები იმ ქვეყნის ჯარისკაცების უკრაინაში ხილვას, რომლებმაც რუსეთი მტრად გამოაცხადეს. ის ნარატივია, რომ ჩვენ არ გვსურს ომის დასრულება. ჩემთვის მშვიდობა მნიშვნელოვანია. მინდა რომ ეს ამერიკის პრეზიდენტმა და ამერიკელებმა დაინახონ და გაიგონ. ყველა მოკავშირემ უნდა აიძულოს რუსეთი დაასრულოს ეს ომი.